Kidev ertkhel mogesalmobit, es aris Kronika 2 saatze, me Levan Kvatashi tsevar da gamshovashi nakhvt. Mihail Saakashvili's tkhovnit da Magnitskis aktis sanavtorobit shedgenili kartuli siara roli aks sam protsesshi Patimris Bidzas Temur Alasanias. Ra scenarit anonsebs smovlenebis ganvitarebas Levan Khabeishvili da rogor apirebs Mihail Saakashvili's patimrobidan gatavisuflebas. Tamshdomareobis kandidatis gegma da tanagundelebis kritika. Laguna Veres infrastructura șenarciundeba, proiectist detalii cronicași. Sadam Shelosia, concretul Iguarebit, Magnitskis aktis tan autori Romelic Mihail Saakashvili's tkhovnit, kartul siaze mushaob sakitkhebs Mihail Saakashvili's bidzas tan atankhmebs. Amis shesakheb informatsias tavat Bill Browder-i avrtselebs da tsers romis Temur Alasanias da Saakashvili's utsxvel advokat shekhvta. Ras pasukhoben martvel partiashi, temaze saubars Natia Songulashvili ganagtsobs. Felisupleba Siep, seriozul Adaragi, cum s-a ambubenrum, at imris mimar tarar se bob zdargoe, bide sakme guaxum, holodim, astarom Mihail Saakashvili, bere gueba sașcels, vicepremieri, tiațul ukeni, ambubsrom, ganaceni gamut, anilia damul, kidebeli, sasamartos, mirda sașceli, ahsrudeba, xnebisa da ikime bizdajgis mukaraki, bere ahsrudeba radgan, naționalul imodzroba, felisupleba și verda brundeba, naționalul imodzroba, ki acti urat mușaobs, da sașcelta siaze, da dres rogorz, Bill Browder, icer siaze, mușaoba srudeba. Ახლახანს დავასრულდა შეხვედრა Temur Alasaniasთან და Massimo Angelosთან, რათა განგვეხილა Magnitskis საბოლოო ვერსია, რომელშიც ისინი მოხვდებოდნენ, რომლებიც Mihail-ს ციხეში აწამებენ. Mihail-ი კვდება და ახლა დრო მთავარია. ჩვენ საქმე გვაქვს რთული ქცევის მქონე პატიმართან, რომელიც ვერ ეგუება კანონიერ სასჯელს, მიუხედავად იმისა, რომ არაერთი დანაშაული აქვს ჩადენილი, მას კვლავ აქვს iluzia იმისა, რომ ის არა კრიმინალი, არამედ აღმაშენებელია, ის არის კრიმინალი და მან უნდა მოიხადოს სასჯელი და ამას ვერაფერი ვერ უშველის, ვერც ის შედგენა და ვერც ექთნებისა და ექიმებისადმი მუქარა, რომ ამოალყობენ მათ მომავალში ციხეში. Მათ უბრალოდ ვერავინ ვერ ამოალყობს ციხეში, რომ იმიტომ, რომ Миша Саакашвилис მელიებს Khabeishvilis და სხვებს ხელისუფლებაში დაბრუნება რასაკვირველია საქართველოში არ უწევიათ. Გონია რომ შედარება Magnitskis და Saakashvilis არის არასწორი და ვთვლი რომ ეს მორიგჯერზე არის პოლიტიკური პიარ კამპანიის ნაწილი, რომელსაც ცდილობს Saakashvilis ოჯახი და ნაციონალურმა მოძრაობა აწარმოოს და ჩვენ კარგად დავინახეთ რომ ისინი ფულსაც კი უხდიან სხვადასხვა ორგანიზაციებს იმისათვის რომ მათი პიარ კამპანიას დაუჭირონ მხარი. Წამებასა და სიკვდილზე ეს არის პირველი განცხადება Magnitskis აქტის თანაავტორი და ფინანსისტი Bill Browder-ი, ასევე Mihail Saakashvili's ადვოკატი Massimo D'Angelo მუდმივად მათ შორის საერთაშორისო მედიაში ამტკიცებენ, რომ Mihail Saakashvili's აწამებენ და კვდება, ახმოვანებენ იმ გზავნილებს, რასაც Mihail Saakashvili's დაპატიმრებიდან დღემდე ნაციონალური მოძრაობა მუდმივად საუბრობს. მათი მხრიდან კი სიების სიახლე არ არის, Saakashvili's პარტია ცნობილია კასრების სიით, რომელიც სამეგრელოში აღმოაჩინეს და მართვალ გუნჩი ამბობენ, რომ ახალი სია კასრების სიის განახლების მცდელობა. Kronikis studiidan Natia Songulashvili საუბრობდა. Ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეობის კანდიდატებს შორის დაპირისპირება და დაპირებები ახალ ეტაპზე გადადის. Levan Khabeishvili Mihail Saakashvili's პატიმრობიდან გათავისუფლების გეგმაზე საუბრობს და აცხადებს, რომ ყველა რაიონსა და რეგიონში გაიხსნება Mihail Saakashvili's გათავისუფლების ოფისები და საჭიროების შემთხვევაში მსჯავრდებულს ფიზიკურადაც გამოიხსნის. Მე არ ვაპირებ რომ კონკრეტული ბარიკადი რომელიც შეგხვდება და იქნება ესეთი წინააღმდეგობები ხელებით ჩამოუშვა და თქვა რომ ეხა ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ ჩვენ რაღაცა კანონს ვერ დავარღვევთ მე მგონია რომ ყველა მოქმედება ჩვენი მხრიდან იქნება ლეგიტიმური და მე არ ვაპირებ კიდე გეუბნებით რომ მათ შორის ფიზიკურად დავიხიო რამეზე უკან და ის ბარიკადი რაც იქნება ჩვენს წინ არ გადავლახოთ შევარდებით და გამოიხსნით ფიზიკურად ხო საჭირო გახდა tu saci nu gata masă să găvăcăți. Revoluțiuri gegma radicaluri navigebit am scenarit cu acana și moule nevis ganuitare bișe sa heb ghieța obrobe naționalur mozraobași. Levan Khabeishvili's candidatava tamjdomare obis candidati concretul detalips asajaroven tumța. Logorapire ben Saakashvili's patim robidan gata ui supleba zusta daram boben. Mat gegmeb sarem tkhova Nika Meliasa da misivem khardam cerebis poziția. Sopo Beridzia am temit kronikis pirdapire terși Sopo Gismet.
Levan, bunăbrivia, Levan Habeșulis poziția, ziareben, misitana, gundelebi, misim hardam, cerebi, naționaluri, modraubidan, tumca, rogorsk, ezerașulis, Habeșul, circuavaro, maseve, matat, arșeuzliet, sorad gaigon, constituțiuri, normebi, radgan, huela, madamians, miacnia, rom, sadme, șecera, da vin, mesidzule, bisesit, gamohana, es constituțiuri, normebi, și gdeba. Radceha, baukwe, nika melias gunz, bacio dolidzei, odresat, romelic, nika melias, gun dispoziția să așgărebda media stanman tkvarom Habeșulim kholod sadghe gdzeloebit chemoi parkleba. Rasnaelat ai mzgavseba es qolapres upro sadghe gdzeloebs da lozungebs. Sadghe gdzeloebs da lozungebs. Ase rom danarcheni ganmartebebi moskhove tviton avtorebs aghnishnuli ganzkhadebebis ubrovot megimeba imasan dakavshirebit ro samtsukharot ganzkhadebebs da lozungebs araperi agar moqveba khome da rogorc tsesi a ese ubrovot ganzkhadeba ganzkhadebisvis ketsdeba. Chemtvis ekha chemi gadmosakhelian chota populistsuri ganzkhadebebia es qolapeli, imito ro erti ari ganzkhadeba da meore ari shesazdeloba vin ras aketebs da rogor aketebs. Mejer ar daminakha alternativul exibit. Este în acea arcevnot gamoc enebuli nasrul mesigia, mașirodesat arcevnebi am halcham moit hova informit, raformitat moit hova invitare bașira, invitare bașit moit hova, da dres, odesat ara act pasuhi concretulat, ceea ce în sfârdam cereps utxran, ratomi cu autsile bloba an, rasa pire ben molși ho, gzada gzada cerdator agatsa azrebi miat sotun sazogat debasta zogjer mosti taseti ara serios loba rasa sa ketep sehla habeishul. Nu can aras tu sarda guichevia, cela pes gawa ketep, dia cela perish, igulis meba constituție, ra upleba, musilebat, gvaps, monice buli, tarat, sazogat de obri bistui, saris, autsile beli. Dar nu și-a gășit deba, nu ți-i cua revoluție, nu ți-i cua hșiratul mesmis, tia, destrucție ulicii unde ai cum. Habeșul își gușindel maganți xade ban politicos a bistit din acele dres xumro bisxasiat zeda Canada și gudzile au tcuatram pe pristra oceanic cartul politicași aseti actualuri acam de arăsote scopila. Amizganți xade bas oared pe pristra oceanic au șerbden dres ro gurt xumravle so bisaseve opoziției se arma madgenle bidamat abi xumravle so basa obrabsi mistau bazerom Levan Habeșul se ara prist resursi ara cuda misi ganți xade bim xalod misi bim xardam jarabzia gatuleli ro gurt opoziția am bobs tu isel webkis trausens da obrundebit Habeșulistvis avtandilobas arts arabin apirebs. Radgan tslebia investiția chadebuli radicalor pozițiași națiunii mozdrobis amchoris shoris radicalori amchoris upro metia. Da, amitom bunebria mat sheleba ukharodet an mosonet aseti ganzkhadebebi, amitom me mgoni res shida partiuli ambavia da araperi kavshi aris realuri rags politikul tskhorebas. Avtandilivi daudgebi tu ara gverdito da jer ar shemoutavasebi me vtkvida. Tu ești neva, și mută voze, bă, da, gegum, samuk, medo. Adamian este camuxnis, ascum roba, orat, conde, join, arapers, constituție, stați în aundegus, ca că te vas arapir. Me valde buleva, ma cuzum habeșul, ia, ui, ca serios, uat, tam holdamit, oma, ui, comas, stilul pau, ca serios, uat. Mi si canți hade, bă, vima, sunt dacă au și rebitrum, ca it acceps, tu mă it acceps, mi-aș sa ca șus. Cam o ixnis, ma, sa, ca unda, aris. Patetii uriteau, pasuhis pe blocan, schadeve virom, lepsat, radkonga, gahur, celeba, arut, seria. Baton Habeșul, Sakartvelos parlamentul, Sakutar, cabinetul, Ševarni, Zunari, Caravs. Echa Rogorun, da, Ševarde, zis, penitenciur, da, se sebule bași, Anton, da, sa medicino, da, se sebule bași, Italianuț, Nauri, amis, ganschadeba, da, pe capram, bumerangevi, uherhula, ducano, bunudeba, nebismerie, seti, ganschadeba, mazda, sva autore. Și ganestre, caveri, gnolis, jocsta, vita, coric, acic, aca, șemost, orț. Am obrașia, ce mi-a bășit, solida, egarista, ectore. Tu te-o naciți, dăm te-o mami, sma. Îmi îndeoreb, mă strău, am îți resurse arac, revoluția. Maximum, și uțile, rogurți, mă atcua, cada va trialot, cada mă va trialot, logici. Arieli, erti gaut. Tana ce ne-au tanti le biari, da. Anu risit cu amida, uret, tavidan bolumde, tavidan bolumde. Es partia, națarunda mokțons, ar mokțons, aris gakot rebuli. Rogorc Levan Habeșulis ganzkhadebam kidev ertkhel da dastura natsionalur mozraobashi amptas arčevnebi sčirdeba soret kveqanashi destruktsiuli miznebis gansakhortsieleblat tumtsa martoli partia ambobs rom Levan Habeșulis araphris resursi araks.
მადლობა ეს სოფო ბერიძე იყო. Ნაციონალურ მოძრაობაში შიდა პარტიული არჩევნების მოახლოებასთან ერთად კანდიდატებს შორის საჯარო კრიტიკა გრძელდება. დაპირისპირების მიზეზი ამჯერად პარტიული თანამდებობები გახდა. ვიდრე შედეგები გახდება ცნობილი, ნიკა მელიას გუნდი თანამდებობებს ინაწილებს, მათ შორის იმ პარტიულ პოზიციებს, რომლებიც ვაკანტური არ არის. Პარტიაში თავმჯდომარეობის კანდიდატებს შორის არჩევნები კვირის ბოლოს გაიმართება. Ნინო არგულიანი ამ თემით პირდაპირ ეთერში. ნინო, ამჯერად რა თანამდებობები ვერ გაიყვეს ნაციონალურ მოძრაობაში? Levan არჩევნებამდე სამი დღით ადრე ნიკა მელია თანამდებობებს ანაწილებს და როგორც გაირკვა გამარჯვების შემთხვევაში ის პარტიაში პეტრე ცისკარიშვილის დატოვებას აღარ აპირებს, რადგან პეტრე ცისკარიშვილის თანამდებობაზე, ანუ გენერალური მდივნის პოსტზე ნიკა მელიამ საზოგადოებას და პირველ რიგში თანაგუნდელებს გიორგი კირთაძის კანდიდატურა წარუდგინა. თავად მოქმედი გენერალური მდივანი კი ამბობს, რომ ნიკა მელია სულ ტყუილად ჩქარობს, რადგან ცისკარიშვილი დარწმუნებულია, რომ არჩევნებში გამარჯვებას არა მელია, არამედ ლევან ხაბეიშვილი მოიპოვებს. Რაც შეეხება მელიას ფლანგს, დღეს მათ თქვეს, რომ ლოგიკურია ნიკა მელიას გადაწყვეტილება, რადგან კანდიდატი, რომელსაც სურს დაიკავოს ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარის პოსტი, მან უნდა წარადგინოს საკუთარი გუნდი და ლოგიკურია ისაც, რომ საკვანძო თანამდებობებზე ლევან ხაბეიშვილის ფრთის წარმომადგენლები აღარ იქნებიან. Ჯერ უნდა გადახდე და ოპა მერე დაიძახო, როგორც წესი ამბობენ ხოლმე. Მაგრამ მეორე მხრივ არაფერი ჩემთვის გასაკვირი ამაში არ არის, უბრალოდ ჩვენ არ ვყოფთ ჩვენი გუნდის და ლევან ხაბეიშვილის გამარჯვების შემთხვევაში. პირიქით ჩვენი ამოცანა იქნება, რომ შემოვიკრიბოთ ეს ხალხი, გავაერთიანოთ. იგივე გიორგი კირთაძისთვის მე დარწმუნებული ვარ, რომ მოიძებნება სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობაც, პოზიციაც, თუ ის მოისურვებს, რომ ჩაერთოს. ვერანაირ პრობლემას ვერ ვხედავ მე ამ წარდგენებში, გარდა იმისა, რომ ეს ადამიანები ამაზე ხარჯავენ დროს და ოპოზიციურ პარტიაში რაღაც თანამდებობების და პოსტების გადანაწილება რაღაც სასიხარულო ამბათ მიაჩნიათ. ზანერ თანამდებობების განაწილებაზე აქ არის საუბარი, ბუნებრივია გამარჯვებული კანდიდატი წარმოადგენს გუნდს, რომელთაც ის აპირებს პარტიის მართვას და რა ვიცი, ჩემთვის დიდი პატივია ის თანამდებობა, რაც ნიკა მელიამ და მეგობრებმა შეუმთავაზეს. მართლა არ არის შიდა დაპირისპირებების დროა ახლა, არა თუ ზოგადად ოპოზიციაში არ, თქვა თქო, უნდა პირველ რიგში არის შიგნით პარტიაში, ყველამ გვერდზე უნდა გადადოს პირადი წყენები, ამბიციები და ყველამ ერთად უნდა შევძლოთ, რომ ყველა იმ ადამიანს, ვისაც გულწრფელად ჯერა ჩვენი ქვეყნის ევროპული მომავლის, დავდგეთ ერთად და ის ისტორიული შანსი, რაც ამ ქვეყანას აქვს, არ დავკარგოთ. პარტიაში თუ გვინდა რეალური ცვლილებები, ბუნებრივად მოხდება, რომ ახალი ადამიანები დაიკავებენ მთელ რიგ თანამდებობებს. თუ ცვლილებები გვინდა, იმიტომ რომ ის ჭაობი, რაც შეიქმნა პარტიაში და უძრაობა, იმ ადამიანებმა შექმნეს, რომლებიც კონკრეტულ მართვის მენეჯმენტში არიან. ადამიანების კონკრეტული თანამდებობებზე, იგივე პოლიტსაბჭოს გადახალისების გარეშე არაფერი არ გამოვა ამ პარტიაში. შეთავაზება მაგ ერთ ადამიანთან და თუ ეს ბოლომდე შედგა და დაგვთანხმდა, ბუნებრივია მე მივესალმები, თუ ის იქნება ჩემთან ერთად. ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერები პარტიის თავმჯდომარეს 28-29 იანვარს აირჩევენ. ჩვენი ინფორმაციით კი არჩევნებამდე დამატებით ნიკა მელია აპირებს, რომ სხვადასხვა კანდიდატურები წარუდგინოს საკუთარ მხარდამჭერებს. მათ შორის არსებობს ინფორმაცია, რომ ის უახლოეს დღეებში საზოგადოებას გიორგი ბოტკოველის შემცვლელს წარუდგენს, რაც ავტომატურად ნიშნავს იმას, რომ რომელმა კანდიდატმაც არ უნდა გაიმარჯოს ნაციონალურ მოძრაობას. ნიკა მელიას გამარჯვების შემთხვევაში ლევან ხაბეიშვილის მხარდამჭერები და ფლანგის წევრები ვეღარ დარჩებიან, ხოლო ხაბეიშვილის გამარჯვების შემთხვევაში პარტიაში ნიკა მელიას ფლანგის წევრები საკვანძო ადგილებს ვეღარ დაიკავებენ. მადლობა, პირდაპირ ეთერში ნინო არგულიანი საუბრობდა. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა მოუწოდებს რუსეთის ფედერაციას გაიყვანოს ჯარები საქართველოდან. ამის შესახებ საუბარია იმ რეზოლუციაში, რომელიც სტრასბურგში რეიკიავიკის სამიტთან დაკავშირებით მიიღეს. საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიების შესახებ ჩანაწერი რეზოლუციაში ქართული მხარის მოთხოვნის საფუძველზე მოხდა. დოკუმენტში მკაფიო წერია, რომ ქმედებები უკრაინის წინააღმდეგ იმ პოლიტიკის ნაწილია, რომელსაც 2008 წელს რუსეთი საქართველოს წინააღმდეგ ატარებდა. რეზოლუცია რეიკიავიკის სამიტს უკავშირდება, რომელიც მაისში მთავრობათა და სახელმწიფოების მეთაურების დონეზე გაიმართება.
Rezoluția sabo jamshi gamokhatavs impozitsias, romelis aerchoriso sazogadoebas aks sakartvelos okupirebul teritoriebtan dakavshirebit. Es gadaqvetileba kidev ertkhala dasturebs, rom sakartvelos sakitxi rcheba saertashoriso dghis tsesrikshi prioritetulat da amas adasturebs asambleis magali mkhardajera chvens mier shetavazebul tsvlilebaze. Am rekomendatsiashi khazgasmit aris natkvami im tsvlebebis shemdgom romelis chven dava initsiret rom rusetis agresiuli politika ar daqebula ukrainis tsiramdegomit aramet es aris politika romosats is tslebi atsarmoebs da amamis ert amis ert-erti pirveli mskhverpli iqo sakartvelo da sakartvelos teritoriul mkhianobis khelqopa aris gamotsveva da mnishnolovani problema rogorc evropis sabtsostvis asavet mtlianat evropisatvis. Strasburgში განცხადებები გაკეთდა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის შესახებ. ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეაზე სიტყვით გამოსვლისას ორგანიზაციის გენერალურმა მდივანმა მარია პეიჩინოვიჩ ბურიჩმა იმედი გამოთქვა, რომ საქართველო მალე მიიღებს კანდიდატის სტატუსს. ქართული დელეგაციის წევრები ბურიჩის გზავნილს გამოეხმაურნენ და განაცხადეს, რომ რეკომენდაციების შესასრულებლად გადადგმული ნაბიჯებისა და პროგრესის ფონზე საქართველომ კანდიდატის სტატუსი უნდა მიიღოს. Ჩვენ მივესალმებით უკრაინის და მოლდოვისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭებას მომავალი წევრობისთვის. საქართველოს აქვს რეკომენდაციები შესასრულებელი და იმედი გვაქვს მალე მიიღებს კანდიდატის სტატუსს. Ეს არის მაღალი დონის ტრიბუნიდან კიდევ ერთი აღიარება, რომ საქართველოს საკითხი არის პრიორიტეტი ევროკავშირისთვის და რეფორმები, რომელსაც ჩვენ ვახორციელებთ, ვითარდება სწორი მიმართულებით. Სხვა შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ამ დონის გამოსვლაში ასეთი დონის პოლიტიკური ფიგურა ამაზე არისაუბრებდა. 12 რეკომენდაცია, რომელიც თავის დროზე გაიცა ევროპული საბჭოს მხრიდან საქართველოს მიმართ, საქართველოს ხელისუფლებამ, საქართველოს ხელისუფლებამ ძალიან სწრაფად მოახდინა ამ ყველაფერზე რეაგირება. პრაქტიკულად ყველა მიმართულებით არის პროგრესი და ამას საფასებენ ევროპელი პოლიტიკოსები და ამას ყველა ნათლად ხედავს. რა თქმა უნდა, ამის ფონზე ჩვენ გვაქვს იმის მოლოდინი, რომ გადაწყვეტილება იქნება დადებითი და საქართველო აუცილებლად მიიღებს კანდიდატის სტატუსს. Არამეგობრული განცხადება ომში ჩართვის მცდელობის მიზნით, ასე აფასებენ სახელისუფლებო გუნდში ანდრეი კასიანოვის გზავნილს. ქართული ოცნების დეპუტატები ამბობენ, რომ უკრაინელი დიპლომატის მოწოდებების მიუხედავად ხელისუფლების პოზიცია არ შეიცვლება. ეს არის არამეგობრული, მე ვიტყოდი სამარცხვინო, მიმართული იქითკენ, რომ როგორმე საქართველო და ქართველი ხალხი ჩაერთოს ომში. მისთვის სავალდებულოდ საინტერესოა, რა არის საქართველოს უახლესი ისტორია, ყველა ელჩმა, რომელიც აქ მოდის, ეს უნდა იცოდეს. სადღეღამისო რეჟიმში მუშაობს საქართველოს მთავრობა, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით და მთელი პოლიტიკური ხელისუფლება იმისათვის, რომ ხალხს ეძინოს მშვიდად. რუსეთი რომ გააქტიურებდა საქართველოს მიმართ ჰიბრიდული ომის გზებს, ეს ხადია მოსალოდნელი იყო, მაგრამ ამის ნარატივში თუ ჩაჯდებოდა ბატონი კასიანოვი, ხადია ეს ცოტა უცნაურია. ასევე მინდა შევახსენო ყველას, რომ მაგალითად უკრაინას ბელორუსიიდან არ ყავს გამოწვეული ელჩი და ეს კიდე უფრო გაუგებარია, რა საკვირველია, და ყველას ასევე მინდა შევახსენო, რომ საქართველო არის ღირსეულით სავსე ქვეყანა და არავისა აქვს უფლება, რომ ჩვენ შესაბამისად არ გვესაუბროს და ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელიც ამაყობს თუნდაც იმით, რომ რუსეთი ყავს დამარცხებული, როგორც სტრასბურგში, ასევე ჰააგაში. გეოგრაფიულად ცოტა გადახედოს ევროპის ტერიტორიებს და უკრაინის მილიონობით მოქალაქე ცხოვრობს ევროპის სახელმწიფოში და რუსეთის ფედერაციის მილიონობით მოქალაქე ცხოვრობს ასევე ევროპის სახელმწიფოებში. და ეს მილიონობით უკრაინელი და რუსეთის მოქალაქე თუ ევროპაში აჩხუბობენ, რატომ უნდა კასიანოსო იჩხუბონ საქართველოში? საქართველოს მოქალაქეები ვერ ჩაეთრია პროვოკაციაში და ეხა სურს, რომ უკრაინის მოქალაქეებს რაღაცნაირად გადაადგმევინოს ეს ნაბიჯი, რომ როგორმე აქ არეულობა მოხდეს. ლაგუნავერეს ინფრასტრუქტურა შენარჩუნდება და ტერიტორია კვლავ მუნიციპალიტეტს დაუბრუნდება. პროექტის დეტალებზე მერმა თბილისის მთავრობის ხდომაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ქალაქში მიზიდულობის ახალი ცენტრი გაჩნდება. კახა კალაძის განმარტებით ასევე შენარჩუნდება აბრეშუმის ქარხნის ძველი შენობა, რომელიც შესაბამისობაში იქნება ახალგანაშენიანებასთან. ლაგუნავერეს პროექტზე საუბრისას მერმა მადლობა გადაუხადა ბიძინა ივანიშვილს და ცალკეული ადამიანები გააკრიტიკა. კლიანად ნარჩუნდება ლაგუნავერეს ინფრასტრუქტურა. თქვენი ჩართულობით ჩვენ მოვახდენთ არსებული
სივრცის მოწესრიგებას და ერთად გამსაზღვროთ თუ როგორი ფორმით განვახორციელოთ აღდგენითი სამუშაოები, რეაბილიტაცია. არსებულ ტერიტორიაზე დგას აბრეშუმის ქარხანა, ძველი შენობა, ქარხნის ძველი შენობა არის, რომელიც მართალია არ არის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი, თუმცა ქმნის თბილისის ერთგვარ ისტორიულ სახეს. შესაბამისად, გეგმარებისას გაითვალისწინეს არსებული გარემოება და ეს ფაქტორი და შენობა არამარტო შენარჩუნდება, არამედ შეერწყმება დაგეგმილ განაშენიანებას. ლაგუნა ვერეს ინფრასტრუქტურა სრულად იქნება შენარჩუნებული, შედის გერგი არეალში და რჩება ისე, როგორც არის ინფრასტრუქტურა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი გარემოება, რაც არის ეს მიმდებარე ტერიტორიის მოწესრიგება, სატრანსპორტო კუთხით ერთ-ერთი ყველაზე დატვირთული ადგილია და ამ დატვირთულობას კიდევ უფრო მეტად ამწვავებს მიმდებარე ტერიტორიაზე ავტოტექმომსახურების პუნქტები და ბენზინგასამართი სადგურები. მუნიციპალიტეტს ექნება შესაძლებლობა, რომ ტერიტორიის მთლიანი მოწესრიგების კონცეფციის ფარგლებში დავიწყოთ მიმდებარე ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. აღნიშნული პროექტის განხორციელება და განხორციელება სწორედ იმ, ასე ვთქვათ, კონცეფციით, რა კონცეფციაც არის შემოთავაზებული, არის და განაპირობებს ქალაქის ამ, ასე ვთქვათ, ისტორიული არეალის მნიშვნელოვნად გაკეთილშობილებას. პრემიერ-მინისტრმა დაზვერვის სამსახურის საქმიანობის 2022 წლის ანგარიში მოისმინა. ამასთან ირაკლი ღარიბაშვილმა და შალვა ლომიძემ 2023 წლის გეგმები და დაზვერვის სამსახურის განვითარების პრიორიტეტები განიხილეს. მთავრობის ადმინისტრაციაში გამართულ შეხვედრაზე ასევე შეფასდა რეგიონში არსებული გეოპოლიტიკური ვითარება და უსაფრთხოების კუთხით არსებული გამოწვევები. დღესვე პრემიერ-მინისტრი ირაკლი ღარიბაშვილი სომხეთის რესპუბლიკაში საქართველოს ახლად დანიშნულ ელჩს გიორგი შარვაშიძეს შეხვდა. მთავრობის მეთაურმა დიპლომატს ახალ თანამდებობაზე დანიშნა მიულოცა და მომავალ საქმიანობაში წარმატება უსურვა. აღინიშნა, რომ საქართველოსა და სომხეთის რესპუბლიკას მჭიდრო მეგობრული და კეთილმეზობლური ურთიერთობები აკავშირებს და სამომავლოდ სხვადასხვა სფეროში აქტიური თანამშრომლობის იმედი გამოითქვა. გიორგი შარვაშიძე სხვადასხვა წლებში განათლებისა და მეცნიერების სამინისტროში სხვადასხვა პოზიციაზე მუშაობდა, მათ შორის მინისტრის პირველ მოადგილედ. აგრეთვე ეწეოდა სამეცნიერო და პედაგოგიურ საქმიანობას. 2016-2022 წლებში იყო თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის რექტორი. გარდა ამისა, 2004-2013 წლებში მუშაობდა ბუდაპეშტში ღია საზოგადოების ინსტიტუტში აკადემიური მხარდაჭერის პროგრამის დირექტორად. კაკულიების საქმის ორი ოქროს მოწმე და მათი სკანდალური ჩვენება სერგი ქურთიაშვილმა და გიორგი კაჭკაჭიშვილმა მოსამართლეს უთხრეს, რომ ძმებ კაკულიებს მათთვის არ უსვრიათ. ორივე დაზარალებული დღეს სასამართლოში დაიკითხა მათ თავდასხმის დეტალები და თავდამსხმელებიც გაიხსენეს. მიუხედავად იმისა, რომ მათი ჩვენებები კაკულიების ბრალეულობას გამორიცხავს, პროკურორს იმედი აქვს, რომ საქმეზე გამამტყუნებელი განაჩენი დადგება. ლევან მორჩიაშვილი გაგვაცნობს სკანდალური დაკითხვის დეტალებს. ძმები კაკულიების საკმაოდ გახმაურებული საქმის არსებითი განხილვის ფინალური ეტაპი დღეს ძალიან საინტერესოდ წარიმართა. დღეს მოსამართლის წინაშე პირველად წარდგნენ ოქროს მოწმეები, ესენი არიან დაზარალებული სერგი ქურთიაშვილი და გიორგი კაჭკაჭაშვილი, რომლებმაც დღეს დაკავებული ძმები კაკულიების სასარგებლოდ მისცეს ჩვენება. უფრო მეტიც, ისინი ორივე აცხადებენ, რომ არაყიშვილის ქუჩაზე მომხდარი სროლის დროს კაკულები გარიმყოფებოდნენ და კაკულიების როლს ამ თავდასხმაში გამორიცხავენ. ორივე მათგანმა საკმაოდ დეტალურად ისაუბრა იმ ფაქტობრივ გარემოებებზე, რაც არაყიშვილის ქუჩაზე მომხდარ შემთხვევას უკავშირდება და მათ გაიხსენეს ის ფიზიკური და გარეგნული მონაცემებიც, როგორც ისინი თავდამსხმელებს აღწერენ. ამბობენ, რომ მხოლოდ ერთი მათგანი ისროდა მათი წინააღმდეგ, ხოლო მეორე მიუთითებდა სერგი ქურთიაშვილის მიმართულებით მსროლელს და ეუბნებოდა, რომ სწორედ მისთვის უნდა ესროლათ. სერგი ქურთიაშვილმა და გიორგი კაჭკაჭაშვილმა თითქმის იდენტური ჩვენებები მისცეს მოსამართლეს, თუმცა ერთი პატარა განსხვავება იყო ფიზიკური მახასიათებლების დახასიათების დროს. მაგალითად, ქურთიაშვილი ამბობდა, რომ თავდამსხმელს ჰქონდა წვერი, რომელიც ჩაფხუთშიც უჩანდა, თუმცა კაჭკაჭაშვილი მაგალითად ამ ყველაფერს გამორიცხავდა. საინტერესო დეტალია ისიც, რომ როდესაც არსებითი განხილვების ფინალური ეტაპი დგებოდა, ბრალდების მხარეს უნდა მოეწვია ისინი მოწმის სახით, თუმცა მათ ვერ შეძლეს დაზარალებულებთან დაკავშირება, რადგან ისინი საქართველოში არ იმყოფებოდნენ. თუმცა დღეს, როდესაც დაცვის მხარემ უნდა წარედგინა სწორედ მოწმის
მესმები მათ შეძლეს მათთან დაკავშირება დაძლებულები დაბრუნდნენ საქართველოში და მოსამართლეს მისცეს ის ჩვენება რაზეც უკვე ვისაუბრეთ დღეს პროკურატურის წარმომადგენლები თავს იკავებდნენ ამ ფაქტების შეფასებითი ნაწილისგან თუმცა ირიბად მიანიშნებდნენ იმაზე რომ ეს ყველაფერი იყო დაცვის მხარის მცდელობა რომ კაკულები მიმდინარე საქმეზე გამართლებულები ყოფილიყვნენ თუმცა როგორც ბრალდების მხარი აცხადებს საქმეში არსებობს უტყუარი მტკიცებულებები იმის შესახებ რომ ეს თავდასხმა სწორედ ძმებმა კაკულებმა ჩაიდინეს და ამაში გულისხმობენ ერთ-ერთ მთავარ მტკიცებულებას იმ ვიდეო ჩანაწერსაც რომელიც საქმეში დევს. ბრალდებულებს თუ იცნობთ ანუ და რაჟებულებს მე ამდა ბავშვები და ის პრელატისაც გუნდასაც და ანუ იქვე არის რა ისინი ყოფილიყვნენ რა იმედი ბავშვები და ადამიანები ცნობ იქვე არის ყოველ ვიდეოს ნახე ვიდეოში ანუ დაალატებით ბავშვების მეგობარი დაინახო ამიქო ვიდეო გასაგებია ამას უნდა შევხედოთ რომ ძმები კაკულების ადვოკატები აცხადებენ, რომ ოქროს მოწმებმა მისცეს ის ჩვენება, რაც მათი შეფასებით სასამართლოს სხვა გადაწყვეტილებას მიაღებინებს და მათი დაცვის ქვეშ მყოფები გამართლდებიან, თუმცა პროკურატურის წარმომადგენლები, როგორც უკვე მოისმინეთ, ამბობენ იმას, რომ საქმეში უტყუარი მტკიცებულებები არსებობს და ეს ჩვენებები არაფერს შეცვლის, რადგან კაკულების დამნაშავეობა სწორედ იმ ვიდეო მტკიცებულებებით და ექსპერტიზებით დგინდება, რაც საქმეში ერთ-ერთ მთავარ მტკიცებულებად დევს. Დღეს დაიკითხნენ სერგი ქურთიაშვილი და გიორგი კაჭკაჭიშვილი, მათ სასამართლოს მისცეს სრული ამომწურავი ჩვენება, რაც თავარია სიმართლე ისაუბრეს სასამართლოს წინაშე და ფაქტობრივად დაადასტურეს გურამ და დავით კაკულიას უდანაშაულობა, ასევე ისეთ მნიშვნელოვან დეტალებზე ისაუბრეს, როგორიც არის მსროლელთა რაოდენობა. დარწმუნებული ვართ, რომ სასამართლოს წყურ შეფასებას მიცემს და ნებისმიერი ნეიტრალური პირი და გონებრივად მოაზროვნე ადამიანი დღეს დარწმუნდებოდა იმაში, რომ აღნიშნული მოწმების სრულ სიმართლეს საუბრობენ. საქმეში არის წარმოდგენილი და უკვე გამოკვლეული არაერთი მტკიცებულება. ერთია, რას აცხადებდნენ სასამართლო პროცესზე დაზარალებულები, თუმცა გარდა დაზარალებულებისა უამრავი მტკიცებულება, მათ შორის ისეთი ობიექტური მტკიცებულება, როგორიც არის ექსპერტიზის დასკვნები და ჰაბიტოსკოპიური ექსპერტიზის დასკვნა. აქედან გამომდინარე, რა თქმა უნდა, დასკვნის სიტყვაში უფრო დეტალურად შევეხებით თითოეულ გარემოებას. ამჯერად შეგვიძლია ერთმნიშვნელოვნად განმარტოთ და განმარტოთ, რომ დაზარალებულთა მიერ სასამართლო პროცესზე გაჟღერებული ინფორმაცია არ დასტურდება სხვა გამოკვლეული მტკიცებულებებით. ისინი არ თანამშრომლობდნენ გამოძიებასთან. ბრალდება ემყარება სხვა მტკიცებულებათა ერთობლიობას, ობიექტურ ნეიტრალურ მტკიცებულებებს, რომლებითაც თვით რომ ცალსახა და ერთმნიშვნელოვნად დადასტურდა ორი მათგანის ბრალდებულობა. Კიდევ ერთი საინტერესო დეტალი იყო დღეს სასამართლო პროცესზე, როდესაც გიორგი კაჭკაჭაშვილი აძლევდა ჩვენებას მოსამართლეს, მან განაცხადა, რომ ერთ-ერთ თავდამსხმელს ხელზე დაუნახა ეგრეთ წოდებული სვირინგი, ხოლო სერგი ქურთიაშვილმა მას შემდეგ, რაც მისი გამოკითხვა დაასრულეს, როგორც ბრალდების მხარემ, ასევე დაცვის მხარემ, მან ბრალდებული ძმების მისამართით რეპლიკა გააკეთა და მათ მალე გათავისუფლება უსურვა, როგორც უკვე გითხარით, საქმის არსებითი განხილვის ფინალური ეტაპი უკვე დასრულდა 30 იანვარს. მოსამართლე ბრალდების მხარის დასკვნით სიტყვას მოისმენს. კაკულების საქმეზე დღევანდელი სასამართლო პროცესის დეტალები ლევან მორჩიაშვილმა გაგვაცნო. კულტურის კომიტეტმა საავტორო და მომიჯნავე უფლებების კოლექტიური მართვის რეფორმაზე მსჯელობა დაიწყო. მხარეები სამი დღის განმავლობაში მრგვალი მაგიდის ფორმატში უცხოელი ექსპერტების მიერ შემუშავებულ რეკომენდაციებს მოისმენენ და იმსჯელებენ, რა ცვლილებები განხორციელდება კანონპროექტში. მთავარი მიზანია არსებული კანონმდებლობის საერთაშორისო პრაქტიკასა და ბაზრის გამოწვევებთან თავსებადი გახდეს. ცვლილებების საჭიროება მას შემდეგ დადგა დღის წესრიგში, რაც კულტურის სფეროს წარმომადგენლები საავტორო უფლებათა ასოციაცია GCA-ს დაუპირისპირდნენ და ახალი ასოციაცია გერა დააფუძნეს. მთავარ პრობლემად მათ ფინანსური გაუმჭვირვალობა და ჰონორარების განაწილება დაასახელეს. აღნიშნული პრობლემით დაინტერესდა საკპატენტით, ისინი GCA-ს საქმიანობა შეისწავლიან. კანონში შესატანი ცვლილებების ინიცირებას კი პარლამენტი მიმდინარე საგაზაფხულო სესიაზე გეგმავს. ჩვენ მივიღებთ
ისეთ კანონს, რომელიც იქნება საუკეთესო, ასე ვთქვათ, საუკეთესო ფორმულირება, რათა დავიცვათ როგორც ავტორების ინტერესები, ასევე კოლექტიური მართვის ორგანიზაციების მუშაობა გავმართოთ და ამ ქართული მოდელის შექმნის პროცესში ჩვენ ვიღებთ საუკეთესო პრაქტიკას, რაც არის მსოფლიოში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ევროპაში. ფიშერის მიერ წარმოდგენილი რეკომენდაციები გახლა ძირითადად საკპატენტთან დაკავშირებით, რომ მისი, ესე იგი, მარეგულირებელი მექანიზმები უნდა შემუშავდეს და სასურველია ასევე გაიზარდოს მისი ფუნქციები საავტორო უფლებების კოლექტიურ მართვასთან დაკავშირებით. ასევე ერთ-ერთი რეკომენდაცია ეხებოდა CMO-ების, იგივე კოლექტიურ მართვის ორგანიზაციების სტატუსის მინიჭებას. საქმე გვაქვს შემოქმედებით ადამიანებთან, ამიტომ დაცული უნდა იყოს მათი საავტორო უფლებები. გარდა ამისა, საკითხი ასევე ეხება ეკონომიკურ ფაქტორსაც. ისინი სრულად უნდა იყვნენ დაკმაყოფილებულნი ანაზღაურებით. ჩვენს მიერ შემუშავებული რეკომენდაციები აღრნობა სხვადასხვა ქვეყნის იურისდიქციას, სხვადასხვა სფეროს და ვნახავთ, როგორ მიესადაგება ის ადგილობრივ იურისდიქციას. Არსებული რედაქციები საკმაოდ მოძველებულია და არ პასუხობს იმ გამოწვევებს, რომელიც თანამედროვე რეალობაში დგას, გულისხმობ ავტორების ქონებრივი უფლებების დაცვას, ასევე მათი მომხმარებლების უფლებების დაცვას. USAID-ის დაკვეთით შესრულებული კვლევა მაჩვენა, რომ არსებობს გამჭვირვალებასა და ჰონორარის განაწილებასთან არსებული საკმაოდ მნიშვნელოვანი კითხვები. ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ასე ვთქვათ, შევამოწმოთ იქ არსებული ამ კუთხით არსებული რეალობა. მიმდინარეობს ტენდერის მოსამზადებელი სამუშაოები და ბაზრის კვლევა. კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ სამი კონკურსი გამოაცხადა ქართული ესტრადა და ფოლკლორი რეგიონებში. კონკურსის ბიუჯეტი 500,000 ლარია. მისი მიზანი რეგიონებში კულტურული ცხოვრების გააქტიურება. ასევე გამოცხადდა კონკურსი საქართველოში საერთაშორისო მუსიკალური და საბალეტო ფესტივალების ხელშეწყობა. ასევე კულტურის სექტორში თავისუფალი პროექტების ხელშეწყობა. დღევანდელ ბრიფინგზე თია წულუკიანმა კონკურსების პირობებსა და ვადებზე ისაუბრა. პირველი კონკურსი გახლავთ ქართული ესტრადისა და ფოლკლორის ხელშეწყობით მიზნით ჩვენ მიერ 2021 წელს შემოტანილი კულტურის ხელშეწყობის პროგრამაში კონკურსი. მეორე კონკურსი და მე ვიტყოდი ერთ-ერთი ყველაზე პოპულარული კულტურის ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში გახლავთ თავისუფალი პროექტები, სადაც არავინაა შეზღუდული. მესამე კონკურსი გახლავთ საერთაშორისო მუსიკალური და საბალეტო ფესტივალების ხელშეწყობის მიზნით გამოცხადებული. წელს გაზრდილია ბიუჯეტი 1,300,000 ლარი გახლავთ და როგორც კონკურსის სახელწოდება მიუთითებს, აქ საქმე ეხება საქართველოში გასამართ საერთაშორისო ფესტივალებს. დავითარება უკრაინაში ფრონტის წინა ხაზზე. ამ და სხვა თემების შესახებ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ვისაუბრებთ. რეკლამის შემდეგ პირდაპირ ეთერში განვაგრძობთ მუშაობას. უკრაინაში ომის 316 დღეა. ვოლოდიმირ ზელენსკი რუსეთის აგრესიის ახალ ტალღას ელოდება და დასავლეთს მოუწოდებს, რაც შეიძლება სწრაფად მიაწოდონ კიევს მძიმე ტექნიკა. გერმანული მედია წერს, რომ ხანგრძლივი მოლაპარაკებებისა და დიპლომატიური წნეხის შემდეგ გერმანია უკრაინისთვის ლეოპარდ 2-ის მიწოდებას თანხდება. გადაწყვეტილება მალე გახდება ცნობილი. ამასთან შეერთებული შტატები უკრაინას აბრამსის ტიპის ტანკებს მიაწვდის. ინფორმაციას Wall Street Journal-ი ოფიციალურ წყაროებზე დაყრდნობით ავრცელებს. რუსეთი კი უკრაინაში დასავლური ტექნიკის განადგურებით იმუქრება. დონეცკის ოლქის ქალაქი სოლედარი თითქმის სრულადაა განადგურებული. უკრაინული მხარის მტკიცებით ქალაქში ამ დრომდე მძიმე ბრძოლები მიმდინარეობს. რუსეთის თავდაცვა ცნობას უარყოფს და აცხადებს, რომ სოლედარს რუსი სამხედროები აკონტროლებენ. სოციალურ ქსელებში გავრცელებულ კადრებში ჩანს, რომ ინტენსიური ქუჩის ბრძოლები გრძელდება ქალაქ ბახმუტში. ფრონტის ხაზზე ბახმუტი ყველაზე ცხელი წერტილია. უკრაინის პრეზიდენტი ადასტურებს, რომ მოწინააღმდეგემ ამ მხარეს შეტევები გააძლიერა. ზელენსკი მიიჩნევს, რომ რუსეთი აგრესიის ახალი ტალღისთვის ემზადება. Რუსეთი აგრესიის ახალი ტალღისთვის ემზადება იმზალებით, რომელთა მობილიზებასაც ახერხებს. ოკუპანტები აძლიერებენ წნეხს ბახმუტის, უგლედარის და სხვა მიმართულებებით. აუცილებელია ძალისხმევის გაძლიერება იმისათვის, რათა ინიციატივა ჩვენი შეიარაღებული ძალების მხარეზე დარჩეს. დღეს გვაქვს კონკრეტული შედეგები ჩვენი თავდაცვისთვის, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. ვესაუბრე საფრანგეთის პრეზიდენტ მაკრონს ჩვენი საჰაერო თავდაცვის, ასევე სატანკო და საარტილერიო კომპონენტების გაძლიერებაზე, რამაც გადამწყვეტი როლი უნდა შეასრულოს ფრონტზე.
Volodymyr Zelenskim ghamis tradițiul imimartuiz dros kidev ertxel moutsoda dasavlet rats sheidzleba male miigos gadatsqvetileba da miatsodos ukrainas mzime sheiaragheba. Ukrainistvis leopard 2-is tipis tankebis mitsodebis sakitxi Zelenskim Kievshi Finetis prezidentan shekhvedris dros ganixila. Fineti mzadaris am tipis tankebi Kievs gadases, magram amistvis mas Germaniis takhmoba shchirdeba. Im ქვეყნებს შორის, რომელთა არსენალშიც არის ლეოპარდები და ასეთი ათობით ქვეყანა ევროპაში, ფინეთი უნიკალურ მდგომარეობაშია. Ფინეთი ერთადერთია, რომელიც ნატოს წევრი სახელმწიფო არ არის და ჩვენ რუსეთთან ყველაზე გრძელი სასაზღვრო ზოლი გვაქვს. Ჩვენი როლის განსაზღვრისას ეს ფაქტორები უნდა გავითვალისწინოთ. Დათანხმდება თუ არა გერმანია უკრაინისთვის ლეოპარდების მიწოდებას მალე გახდება ცნობილი. Გამოცემა შპიგელი წერს, რომ ოლაფ შოლცმა გადაწყვეტილება უკვე მიიღო და გერმანია, როგორც მწარმოებელი ქვეყანა, სხვა ქვეყნებსაც მისცემს საშუალებას ამ ტიპის ტანკები გადასცეს უკრაინას. Ამასთანავე ამერიკული მედია საკუთარ წყაროზე დაყრდნობით წერს, რომ თეთრ სახლში უკვე მიღებულია გადაწყვეტილება მიაწოდონ უკრაინას აბრამსის ტიპის ტანკები. Ამის შესახებ ოფიციალური განცხადებაც მალე გაკეთდება. Რუსეთი კი შეერთებული შტატების მხრიდან კიევისთვის ტანკების მიწოდებას ღია პროვოკაციას უწოდებს. Kievistvis Abramsis tipis tankebis mitsodebis shemtkhovashi eči aravis unda sheeparos rom mat chveni samkhedroebi gaanadgureben iseve rogorc vanadgurebt NATO's teknikis sva nimushebs ashkaraa rom Washingtoni mizan mimartulad tsdilobs chventvis strategiuli dartqmis moqenebas. Diplomatiuri Mukaris paralelurat Moscovit zalis demonstrireba sahtens. Rusetis tavdatvis saministros tnobit Atlantis okeanis dasavlet natilshi. Samkhedro khomaldma admiralma Gorshakovma dartmitis shesadzleblobebi gamotsada. Stavlebisas zebgeriti raketebis gashvebis modelireba mokhta. Volodymyr Zelenskiy მხელი მოაწერა საკანონმდებლო ცვლილებას, რომლის თანახმადაც სამხედრო მოსამსახურების მიერ ბრძანების შეუსრულებლობისთვის ადმინისტრაციული დარღვევებისა და ბრძოლისველის მიტოვებისთვის პასუხისმგებლობა იზრდება. Საკანონმდებლო ცვლილებების მიხედვით სასამართლოებს უფლება აღარ ექნებათ სამხედროებს პირობითი სასჯელი დაუდგინონ ან პატიმრობის უადა შეუმცირონ. Ეს მჯარისკაცებს შეეხებათ, რომლებიც მეთაურის ბრძანების შეუსრულებლობისთვის ხელმძღვანელი პირის მიმართ მუქარის ან ძალადობის ბრძოლის მიტოვებისა და დეზერტირობისთვის არიან გასამართლებული. Უფლებადამცველი ორგანიზაციები საკანონმდებლო ცვლილებას აკრიტიკებენ და ამბობენ, რომ კანონი სამხედროების ფუნდამენტურ უფლებებს არღვევს. Ucrainii სამთავრობო robot ცვლილებები იმის მანიშნებელია, რომ Volodymyr Zelenskiy საზოგადოებას უსმენს, განაცხადა უკრაინის პრეზიდენტის ადმინისტრაციის მრჩეველმა. Მიხაილ პოდოლიაკის განმარტებით, ომის დროს საკუთარი პასუხისმგებლობა ყველამ კარგად უნდა გაიაზროს. Ბოლო ორ დღეში უკრაინის პრეზიდენტის ოფისში, თავდაცვის სამინისტროში, გენერალურ პროკურატურაში და რეგიონულ მართველობებში მაღალჩინოსნებმა თანამდებობები დატოვეს. Გავრცელებული ცნობებით, მასშტაბური საკადრო ცვლილებები უკრაინაში კორუფციასთან ბრძოლას უკავშირდება. Საიდუმლო დოკუმენტები ამერიკის შეერთებული შტატების ყოფილი ვიცე-პრეზიდენტის მაიკ პენსის სახლშიც აღმოაჩინეს. Საუბარია ინდიანის შტატის ქალაქ კარმელში მდებარე სახლზე, სადაც პენსის ადვოკატმა გასულ კვირას 10-მდე საიდუმლო დოკუმენტი აღმოაჩინა და გამოძიების ფედერალურ ბიუროს გადასცა. Ადგილობრივი მედიის ინფორმაციით, პენსმა ადვოკატს სახლში ჩხრეკის ჩატარება თავის დაზღვევის მიზნით სთხოვა. Ამის შემდეგ ადვოკატმა დოკუმენტები სავსე 4-5 შეისწავლა, სადაც 10-მდე საიდუმლო დოკუმენტი აღმოჩნდა. Მიმდინარე თვეში საიდუმლო დოკუმენტები პრეზიდენტ ბაიდენის სახლსა და ყოფილ ოფისშიც აღმოაჩინეს. Joseph Biden-ი კონგრესს ავტომატური ცეცხლსასროლი იარაღის აკრძალვისკენ მოუწოდებს. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტს იმედი აქვს, რომ ქვეყნის უმაღლესი საკანონმდებლო ორგანო შესაბამის კანონპროექტს უახლოეს მომავალში შეემუშავებს. Ამერიკული მედიის ინფორმაციით, 2023 წლის პირველ 24 დღეში მასობრივი მკვლელობის 39 შემთხვევა აღირიცხა. Kronika 2 საათზე ამით დასრულებულია. Დღის ყველა სიახლეს კი შეგიძლიათ გაიცნოთ იმედი ნიუსჩიზე. Ნახვამდის.